Mugisalme bitchemo megobrebo, taros arhis tumbrebo, taros arhis gamomzerebo, chevim popebi taros arhse, medet quen, that quen twisgaish leba, classicuri taro raide veti, ertirti im dastat gani, romels piruelat, aure helshi. Taro, rotsa medavits gemushoba, taros tan. Razgegmov samgorot quentan mimartebashi, aiam temaze minda, rom kavshalo taro. Schemis მიხედვით, პირველი შეკითხვა იქნება პირად საკითხებში როგორ ხედავთ თქვენ რას გეკმავს სამყარო თქვენთან მიმართებაში სასიყვარულო ურთიერთობაში მეორე შეკითხვა იქნება კარიერა ფინანსები და სამსახური მესამე ოჯახი როგორ ხედავს ოჯახს თქვენს ოჯახს მეოთხე იქნება ჯანმრთელობა მეხუთე ხალხისგან ყურადღება როგორ გრძნობთ თავს თქვენ ანუ როგორ იგრძნობთ თავს თქვენ რა სიურპრიზი მოდის ხალხისაგან ხალხის მასისაგან თქვენკენ სოციუმი ასე ვთქვათ მეექვსე თქვენი ჩანაფიქრი თქვენი ჩანაფიქრი რა შედეგს გამოიღებს რა შედეგს მოიმკის ნახოთ ეს თქვენი ჩანაფიქრი პირველი როგორც გითხარით პირად საკითხებში სასიყვარულო ურთიერთობაში რას გეკმავს სამყარო თქვენთან მიმართებაში ორი კარტია მოვიდა ეს ერთი ეს ესე და ესეც ესე ესე გავაკეთოთ პირად საკითხებში სასიყვარულო ურთიერთობაში რას გეკმავს სამყარო თქვენთან მიმართებაში აბა ნახოთ როგორ ხედავს თქვენს პირად საკითხებს ნერვიულობა ჩანს, ცრემლები ჩანს, თქვენი ფიქრი ჩანს, სასიყვარულო ურთიერთობაში მე არ ვიცი ხო თქვენ ვერ ხედავთ, ვინ ხართ, რა გსურთ ამ ურთიერთობიდან, რატომ ხართ ესე მოწყენილი, თქვენ ხართ ძალიან ბევრი და აქედან გამომდინარე მე არ ვიცი თქვენ რა გაწუხებთ, პირად ურთიერთობაში, პირად საკითხებში. Pirați საკითხებში შეიძლება ბევრი რამე იყოს, ბევრი რამე გამოიკვეთოს ისეთი, რამაც შეიძლება ადამიანს გული მოუკლას პარტნიორებს, ხო? Აქ ჩანს თქვენი ფიქრი, ეს ერთი. Ნახეთ. Ადამიანი, რომელსაც უბრალოდ ხალისი არ აქვს, რომ რაღაცა გააკეთოს. Სიცოცხლის ხალისი არ აქვს, ცხოვრების ხალისი არ აქვს. Მეორე, ემოციური გარღვევა. Სამი კარტი ამოვიდა და სამივე ამოვიდა ხმლები. Ხმლები ეს არის დაძაბული სიტუაცია. Ეს არის გამოუვალი მდგომარეობა, ეს არის ნერვიულობა, ემოციები. Და ნახეთ ეს. Ესეც ცხრიანის ეს არის ცხრიანის ხმლები. Რას გეკმავს სამყარო თქვენთან მიმართებაში, აი ასეთ სიტუაციაში ნახოთ. Ასეთ სიტუაციაში რას გეკმავს სამყარო? Მოდით ნახოთ აქ ლენორმანი ჩავრთოთ. ლენორმანი ჩავრთოთ. Კარგი იქნება. Აი ესე ორი დასტა. Გავშალოთ და შევეკითხოთ. Რას გეკმავს სამყარო თქვენთან მიმართებაში? Და შეიძლება წითელი და შავი ბრილიანტებიც მოვიშველიო. Რომელიც პირდაპირ შეყვარებულების საკითხზე იძლევა ინფორმაციას. Ესე იგი, პირად საკითხებში რას გეკმავს სამყარო? Აქ ამოვიდა თქვენი ახლანდელი სიტუაცია, რაღაცნაირად დათრგუნულობა, ნერვიულობა და ასე შემდეგ. Ნახოთ. ლენორმანის ორაკული როგორ ხედავს? Რა გელოდებათ? Ой, ადამიანებო. Რა გელოდებათ? Რას გეკმავს სამყარო თქვენთან მიმართებაში? Შვიდიანის ხმლები ამოვიდა. Აქაც, ნახეთ, ლენორმანშიც გამოჩნდა აი ეს შვიდიანის ხმლები. ენერგიების რეკვენ წართმევა, წაგლეჯვა, ენერგოვამპირიზმი, რაღაც კონკრეტული პირის მხრიდან, აგრეთვე რაღაცა ინფორმაცია, რომელმაც მოგიტანათ აი ეს გულის ტკივილი, ინფორმაცია, რაღაც ესეთი კონვერტია, ხატია. Ნახოთ შემდეგ განვაგრძოთ, როგორ ხედავს ლენორმანი ორაკული ამ სიტუაციას. Აჰა, განრისხებული მამაკაცი. Ამას შეხედეთ. Კაც განრისხებული მამაკაცი, დაუნდობელი, მაგრამ როგორ რაღაცა იცით, ამ პიროვნებას სული სიღრმეში რაღაცა სისუსტე აქვს. Თორემ ის არ მიმართავდა აგრესიას.
Is am agresit paravs aim sust mhares, romsas picrops rom arunda gamoavlinos, rom es sirtsqvilia, misi naklovan, mis naklovanebas khas gausvas. Amitom aramshqanobs tavis sust mhares. Da amjobinebs rom agresia gamoavlinos, agresit dafaros vitom vashkatsia. Ai nakhit es. Da nakhot mesami arkanits. Mesami arkanits amovida 4-ianis kvertxebi da jurebis 8-iani. Ak chans nakhet eseti situatsia. Situatsia romelits aris sagats eseti ba ertgvari barieri, romelsats ubralot gadalakhva gindat, magram fikrobt rom ghirs ki, nabichis gadatma ghirs ki. Ехла мне одно интересует, смотрите, чавтот цитель да шави бриллиантები. Болоза болос. Раз гимзадებთ სამყარო ამ ურთიერთობაში, პირადსა კითხებზე ვსაუბრობ, რას გიმზადებთ? Раз гимзадებთ სამყარო პირად ურთიერთობაში, ნახოთ. Раз გეგმავს თქვენთვის. Раз გეგმავს სამყარო თქვენთან მიმართებაში, პირად საკითხებზე ვსაუბრობთ. Აი ნახეთ. Იყო მესამე პირის ჩართულობა, რომელიც გადის. Მესამე პირი გადის, მოვაშოროთ და რჩება აი ეს. ეს არის პირადი საკითხები თქვენი. წესრიგდება ყველაფერი, დაალაგდება, დამშვიდდება, დაწყნარდება, ჰარმონიზირება ჩანს. Და თქვენ ერთად ჩანხართ 10-იანის თასები. 10-იანის თასები მოიაზრება დაოჯახებასთან. დაოჯახება თუ არა და თქვენი ერთად ყოფნა მაინც. Აი ესეთი ინფორმაცია შემოგარგებო. Ეს კიდე 6-იანის მომენტები, მონეტები, სასურველი, სასიამოვნო გზა. Ერთად. სეირნობა, სასიყვარულო ურთიერთობა. Ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას. Შემდეგ კარიერა, ფინანსები და სამსახური, როგორ ხედავს? Რას გეგმავს სამყარო თქვენთან მიმართებაში? Მოდით პირველ რიგში შევეკითხოთ, ეხლა როგორ ხედავთ? Ეხლა როგორ ხედავთ კარიერა, ფინანსები და ბიზნესი და სამსახური? Რას გეგმავს სამყარო თქვენთან მიმართებაში? 1 2 კარიერა, ფინანსები და ბიზნესი. Ეხლა როგორ ხედავთ? Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, თქვენ გაქვთ დაგეგმილი, გეგმაში გაქვთ რაღაც გზაზე წასვლა, ან მეორე ვარიანტიც. რაღაც კრეატიული იდეა გაქვთ, რომ გინდათ აი ეს საქმე ააწყოთ. Და სხვათაშორის არის პერსპექტივა, რომ ეს საქმე ძალიან კარგად განვითარდება. Იმიტომ რომ ბიზნეს მიღწევა ჩანს. Ეხლა ნახეთ შემდეგი კარტი. Შემდეგი კარტი. Რაღაც არ გაკმაყოფილებთ სამსახურთან დაკავშირებით და რაღაცა სიახლეები გინდათ. მეტი და მეტი ახალი კარგი ამბები. Რა გინდათ ახალი კარგი ამბები? Ძაგერ არის თქვენი იდეები, თქვენი კრეატიულობა. Უმაღლეს დონეზე მუშაობს. მიღწევა ჩანს თქვენი ჩანაფიქრების. Იმდენად კარგი შედეგი დაიდება, რომ თქვენ თავს უფლებასაც კი მისცემთ, რომ გაერთოთ, ცოტა გაანებიროთ თქვენი თავი საჩუქრებით, რესტორნებით, დასვენებებით, კურორტებზე და ასე შემდეგ. ღმერთმა ხელი მოგიმართოთ. შემდეგ. ოჯახი. Როგორ ხედავს ოჯახს, ოჯახის თემას? ოჯახის თემას, თემას როგორ ხედავს? ნახოთ აბა. 1 2 3 ოჯახის თემა. Ვინც დაოჯახებულია, რა თქმა უნდა, ხვდებით ხო? Ვინც დაოჯახებულია მათთვის.
ოჯახში რატომ არ გაქვთ ჰარმონია? ოჯახში ურთიერთობა ჰარმონიას მოკლებულია. რაღაც ეცით რა არის? Არ არის სიბრძნე ოჯახში და არ არის არც ერთი მხარე არ არის ოჯახის წევრებიდან არც ერთი არ არის რომ იზრუნოს ოჯახში ჰარმონიზირებაზე. Idilis დამყარებაზე, ოჯახური სიმშვიდის და აი რაღაცა სიმკვდროვის დამყარებაზე. Არც ერთი არ ფიქრობს ამაზე. Რას გეკმავს სამყარო თქვენთან მიმართებაში ოჯახში? Ოჯახში დაბნეულობა. Დაბნეულობა რატომ? Რაღაცა ხდება. Ოჯახში არ ჩანს კარგი აურა, კარგი ბიოველი არ ჩანს. Უშველის თქვენს ოჯახს და თქვენი ოჯახის ბიოველის გასუფთავებას, გამოლოცვები, ლოცვები, სანთლის ანთება, საქმეველის ანთება და ასე შემდეგ. Ლოცვები, ლოცვის ძალა ყველაფერს ასუფთავებს, ყველა ენერგეტიკულ სივრცეს, ყველა დონეზე ასუფთავებს. Ლოცვა, ლოცვის ძალა არის ძალიან დიდი. Მას შეუძლია დედამიწის მეორე მხარეს მოახდინოს სასწაულები. Და აქ მით უმეტეს. Თქვენს ოჯახში არის რაღაც ესეთი უარყოფითი ენერგიები და სწორედ ეს ლოცვებია, რომელიც თქვენ გაგიყვანთ სამშვიდობოს. Არავითარ შემთხვევაში ჯადო არ დაუპირისპიროთ ამ უარყოფით ენერგიებს, მხოლოდ და მხოლოდ ლოცვები. Და ვნახოთ ოჯახთან დაკავშირებით კიდევ მინდა შევეკითხო. Ოჯახს როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული? Ოჯახს როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული? ცხრიანის თასები ჩანს და ჩემოკარგო. Ქალბატონო და ბატონო. Წყვილებს მიუმართავ, სადაც აი ცოტა არ იყოს ტოქსიური ურთიერთობა. Რატომ ხართ ზურგშექცევით ერთმანეთისგან? Ნახეთ. ზურგშექცევით. Და შუაში მოდის რაღაც მაცნე, კარგი ამბით და აი ამ ამბავმა შეიძლება იქონიოს ძალიან კარგი შედეგი თქვენს აი შერიგებაზე, თქვენს გაღიმებაზე, თქვენს პოზიტივზე. Ნახოთ რა შედეგს მოიტანს აი ეს კარგი ამბავი. Რა შედეგს მოგიტანთ ეს კარგი ამბავი და სხვადასხვა რაღაც ახალი იწყება. Აშკარად თქვენს ურთიერთობას ჭირდება გადახალისება, განახლება, რეაბილიტაცია. ცოტა ხანს თუ დაშორდებით ერთმანეთს, სხვადასხვა ადგილებში თუ გადასახლდებით ცოტა ხანს, ძალიან კარგი იქნებოდა, რომ მონატრება იგრძნოთ ერთმანეთის, ხო ხვდებით? Ai zustat ai sari rviani sclebi amovida, roța gamouvali situația, roța stagnații urând cu mareoba, roța cvdeba urtiertova, gesmit, da razgim zadept sam carov nahot am urtiertova stânda ca și rebit, vechit rebit, razgim zadept sam carov am urtiertova stânda ca și rebit, sau prop ojaxe, vinți da ojaxe bulihart. La perida la gdeba, la peric argatic neba, და ჩანს გამრავლება, სიყვარული, განახლებული ურთიერთობა. Ანუ ნახეთ რა ხდება, აუცილებელია, რომ თქვენ ცოტა ხანს დაშორდეთ ერთმანეთს. Ზაფხულია, წადით დასასვენებლად. თქვენი მეუღლე სხვაგან წავიდეს, თქვენ სხვაგან წადით. თქვენი შერიგების მერე ყველაფერი დალაგდება, უნდა იგრძნოთ ერთმანეთის მიმართ მონატრება. Ბოდე აღდგება. Და ჰარმონიზირება. ჰარმონიზირება წარდგება ბუდეში თქვენს ოჯახში. Აი ესე. ეს მოდის ამას გეგმავს სამყარო თქვენთან მიმართებაში, რაც ეხება ოჯახს. Შემდეგ მეოთხე, ჯანმრთელობა. ჯანმრთელობის თემა. ჯანმრთელობა ნახოთ აბა.
ჯანმრთელობა, როგორ ხედავს თქვენ ჯანმრთელობას ეხლა? ემოციები გისრებთ. Თქვენი ემოციები დაკავშირებულია აი ამ პირად ურთიერთობასთან. განსაკუთრებით ეს ეხება დაოჯახებულ ხალხს. Სადაც გამოჩნდა აი ოჯახში ცოტა ბზარი. მაგრამ მინდა გითხრათ რომ უგახსოვთ სამყარო რას გიმზადებთ? შერიგებას, ჰარმონიზირებას და მშვიდობას და გამრავლებას. თქვენი ურთიერთობა აღდგება. ნახოთ აბა რას გიმზადებთ სამყარო? Ai am ჯანმრთელობა san da kavshirebit da es ჯანმრთელობა moțesrekdeba mas shemdeg rats tkveni emotsiebi damshvitdeba tkveni nervuli sistema damshvitdeba mamakatsi dgas agresiulat tkvens mimart da es chota arqos ganerviulebt modit nakhot rogor khedavs tkvens ჯანმრთელობას lenormani ოჯახში სიტუაცია მოსაწესრიგებელი გაქვთ. თქვენი ჯანმრთელობა, გადასარევი. ამას შეხედეთ, გული, სიყვარული. გულის ენერგია არის სიყვარულის ენერგია. მეოთხე ენერგეტიკული ჩაკრა. ეს არის სიყვარული, აი აქ არის, აი აქ. Სიყვარული ჭირდება ქალბატონს. ამის გარეშე ძალიან ცუდად გზნობს თავს. თქვენ, ქალბატონებო, თქვენ გჭირდებათ სიყვარული, თქვენ გჭირდებათ მეუღლის მხრიდან მოფერება, ალერსი და ეს თქვენი ჯანმრთელობა, რომელიც გამოწვეულია ემოციური დათრგუნულობით, ყველაფერი გაივლის. რას გიმზადებთ სამყარო? რას გიმზადებთ სამყარო შემოკარგოთ და გასუფთავებას, აი ამ უარყოფით ენერგიებისგან. Თქვენი სივრცის გასუფთავებას და ეს შესანიშნავია. ხო გინდათ რომ განიკურნოს თქვენი სივრცე? ხო გინდათ რომ წარსულში გადავიდეს ეს თქვენი ნერვიულობა და თქვენი გაუგებრობა თქვენს მეუღლესთან? აი ნახეთ თქვენი მეუღლე როგორ გიდგათ გვერდით, დადგება დრო და აი სწორედ ამას გიმზადებთ სამყარო, რას გეკმავს სამყარო თქვენთან მიმართებაში და ვსაუბრობთ ჯანმრთელობაზე. თქვენ ჯანმრთელობა გექნებათ მას შემდეგ კარგი, რაც როცა დაგიახლოვდებათ მეუღლე ისევ, როცა ეს დაპაუზებული ურთიერთობა აღდგება, მაშინ გახდებით კარგად. მანამდე გექნებათ წნევები, მანამდე გექნებათ ცრემლები, მანამდე გექნებათ დეპრესია, აი ესეა. როცა სქესს და ბალანსი ირღვევა, ესეთი რამეები ხდება. Ну, ყველანაირად ეცადეთ, რომ აღდგეს ეს ურთიერთობა. Ხალხისგან ყურადღება, სოციუმი. Როგორ ხედავთ თქვენ ტარო სოციუმში, ნახოთ. Როგორ ხედავთ თქვენ ტარო სოციუმში? სოციუმის ხალისი ნამდვილად არ გაქვთ ეხლა. რვიანის ხმლები ჩანს. ეს ყველაფერი გაივლის. რას გეკმავს სამყარო თქვენთან მიმართებაში? ესე იგი, როგორც მე ვხედავ, აი აქ კონკრეტული ადამიანების სიტუაციას თლიანად მართავს პირადი საკითხები. განსაკუთრებით მათ ეხებათ ეს, ვინც არის დაოჯახებული. ვინც დასაოჯახებელია, იქ ასეთი პრობლემა არ ჩანდა. აი ნახეთ, ჩანს მამაკაცი გასული ეხლა ამ ეტაპზე, ჩანს გასული, ნახეთ. Თითქოს წარსულზე ვსაუბრობთ. აი ნახეთ, შეხედეთ ზურგშექცევით როგორ არის კაცი. მიტოვებული აქვს ოჯახი, ბავშვი, ბავშვები, პატარები და მიდის კაცი. მაგრამ ეს ჩანს ეხლა. ეს არის დაპაუზებული ურთიერთობა. მამაკაცი, რომელსაც მობეზრდა ეს ურთიერთობა, კაცო, დასვენება უნდა. დასვენება ყოველდღე თაფლი რო ჭამოთ, რა დაგემართებათ ხო, მოგბეზრდებათ ხო? დანახვა აღარ მოგინდებათ თაფლის. Ასე ვართ ჩვენც, ასე არიან მამაკაცებიც, მათ სჭირდებათ სულ მუხტი, მათ სჭირდებათ სულ მიზიდულობა. ამ მიზიდულობის გარეშე ვერ გაუმრავლდებოდით, ხო ხდებით ხალხნო?
გაუფრთხილდით ამ მიზიდულობას, იყავით უფრო საინტერესონი რა, იყავით. Dilit romadgebit moțesregdit, nu iknebit khalatit dilidan dagamebande da tmagachechilebi nu iknebit moțesregdit mamakats rogorc pirvelat gaetsanit rogorc pirveli aghsokhat ai pirveli pirvelat rom daginakhat ai isuna sheinarchunot bolomde arunda ase vtkat arunda daknindet arunda dainakhot moutsesregebeli მოუწესრიგებელი თმით, მოუწესრიგებელი ტანსაცმლით, არ უნდა დაინახოთ ფრჩხილები ყოველთვის მოწესრიგებული უნდა ქონდეთ. სახისკანი მოწესრიგებული ქონდეთ. ქალი ხართ ბოლოს და ბოლოს, ხო? ქალი. ქალი უნდა იყოს მშვენიერი. სულ. დიახ, შეიძლება ეს ძნელია, მაგრამ ქალის მოვალეობა სამწუხაროდ უფრო რთულია, იცით, ქალის მოვალეობა და ტვირთი, ვიდრე მამაკაცის. Mamakatsi marto shemomtania da khaliki bavshobsats achens mats zrdis tavis tavzedats unda ipikros khmris gartobazedats unda ipikros ase rom khalis movaleoba zalyan rtulia zalyan ar moulit sakutar tavs garbian da ra gavaketot katso garbian es katsebi uketes moetsrigebul khalebtan martalia khshir shemtkhovashi sul ar garbian matan da maits ojakhshi brundebian მაგრამ მოდით რა მოწესრიგებული იყავით. Ну დაენახვებით, აი ესე მოთხრილები, ну დაენახვებით ამ თქვენს მეუღლებს. Გაუხარეთ გულები რა, მეუღლებს რა, გაუხარეთ. ხო უნდა კონდეს მას მოხტი, სურვილი ხო უნდა კონდეს რომ მოგეფეროთ რა. Და რანაირად უნდა მოეფეროს გამაგებინეთ მოუწესრიგებელ ქალს. Აბრანძულ ქალს, როგორ უნდა მოეფეროს დაუბანელ აწეწილ თმებაწეწილ ქალს, როგორ მოეფეროს მითხარით ოღონდაც ამიხსენით არ მესმის რა. ძალიან არ უყვართ კიდევ მამაკაცებს, როცა ლაქია გადაშორებული ფრჩხილებზე. აი ესეთი ნიუანსები, ნუ თუ ასეთი ძნელია რომ გაითვალისწინოთ. ვისაუბრეთ ჩვენ ოჯახზე და ოჯახის საკითხებზე. Რას გეგმავს სამყარო თქვენთან მიმართებაში უახლოვეს პერიოდში, როგორ აღდგება თქვენი ურთიერთობა. ნახოთ. Როგორ აღდგება თქვენი ურთიერთობა. დამშვიდდება, დაწყნარდება. Რომ დაინახავსო თავს უვლით, რომ დაინახავს რომ გავაღებული ხართ და პოზიტივით ხართ, დაინტერესდება, ო, რაშია საქმე? Მე გავაბრაზე, წასული ვარ და ნახე ერთი უფრო კარგი გახდა. ხო გესმით? Და უკვე ინტერესში ვარდება ესეთი კაცი, ხო? ინტერესში ვარდება და ბრუნდება. ხო გინდათ ეს თქვენს? აგე ღვთისმადლი გამოჩნდა, აი, ნახეთ, განახლებული ურთიერთობა. ოჯახი, ბავშვები. ბავშვებს ჭირდებათ დედაც, მამაც, ორივე ერთად, ლამაზები, პოზიტიურები. Და არა ჩხუბში. Აი ნახეთ, სამართლიანობა პურ შეჯამს ხალხმა. სამართლიანობა თქვენი ოჯახი აღდგება. Აი ესე. Ძალიან მიხარია. სამყარო გეგმავს აი ამას თქვენთან მიმართებაში, ვისაც გაქვთ არეულობა ოჯახში. ესე. შემდეგ. ხალხისგან ყურადღება, სოციუმ. Არა. Ара, сад вар. Хо, ხალხისგან ყურადღება, სოციუმი, ნახოთ. ხალხისგან ყურადღება, როგორ უყარხართ ხალხს, ნახოთ. აბა, საზოგადოებაში როგორი მიღებული ხართ? Როგორ არიან ადამიანები თქვენს მიმართ განწყობილი? Რა უნდა გაითვალისწინოთ, ნახოთ. Რაც უნდა გაითვალისწინოთ, აბა, ერთი შევხედოთ, რა უნდა გაითვალისწინოთ. Халки თქვენს მიმართ ძალიან კარგად არის განწყობილი. Და სხვათა შორის ფიქრობენ რაღაცას აძლევთ თქვენ მიზეს რომ იფიქრონ და ილაპარაკონ. არ მოსწონთ თქვენი მოწყენილობა. Მაგრამ ახლა ყველას ხო ვერა უხსნით რომ ეს არის დროებითი. თქვენ უკვე იცით რომ ეს არის დროებითი და თქვენ უკვე იცით სამყარო რასაც გეგმავს, ხო?
თქვენ ხართ ახლა მოწყენილი ოჯახთან დაკავშირებით, მაგრამ მალე ეს ყველაფერი აღარ იქნება, ხო, აი ესეთი მოწყენილობა. Და ვნახოთ აბა ხალხის ყურადღება რას გაიგებს ხალხი თქვენზე. Და საერთოდ, რაც უფრო ნაკლებ ყურადღებას მიაქცევთ ხალხს, უფრო ბედნიერი იქნებით. Იმიტომ რომ დამიჯერეთ, ყველას თავისი თავი გაჭირვებია. Შეიძლება 1-2 დღე ილაპარაკონ თქვენზე, მაგრამ მერე ავიწყდებათ და მაინც ისევ ყველა თავის თავზე ფიქრობს. Ხალხის ყურადღება, აბა ვნახოთ, რას მიიპყრობს. მიიპყრობს ძალიან მალე. Ძალიან მალე ილაპარაკებენ იმაზე, რომ თქვენი პრობლემები მოწესრიგდება. Შვიდიანის კვერთხები ამოვიდა. Და რომ მეუღლეც დაგიბრუნდებათ და ეს კოშმარული ამბავი დასრულდება. თქვენ ჩახართ როგორც ბრძენი ქალი, როგორც ჭკვიანი ქალი, იმიტომ რომ მამაკაცებს არ უყვართ ეჭვიანი ქალები და ისეთი სენებს რომ დგავენ, არ უყვართ. მამაკაცი საერთოდ არის მშვიდი ბუნების. Არ უყვარს მას ეს ალმაყალი და ჩხუბი და ისა და ესა და სენები და ეჭვიანობა, არ უყვარს. Რაც უფრო თავისუფლად არის, უფრო მეტად დაფასებული იქნებით, დამიჯერეთ მე თქვენ. ნახეთ, რვიანის მონეტები ჩანს. Აქტივობა. Აქტივობა და არ უნდა მას ბევრი ფიქრი და წარსულში ყურება, იმიტომ რომ თქვენ გელოდებათ წინ დიდი ბედნიერება და ჩანაფიქრის ასრულება. Და აი ზუსტად ამ ჩანაფიქრის ასრულებაზე ილაპარაკებს ხალხი, ეგრეთ წოდებული ხალხი. Ну, в принципе, შეიძლებაოდა ეს შეკითხვა არც ჩამერთო, იმიტომ რომ რაც არ უნდა ილაპარაკონ, ამას აზრი არ აქვს. Თუმცა, რა ვიცი, საზოგადოებაში ვცხოვრობთ და მაინც უნდა გავუწიოთ ხათრი ხალხს და ანგარიში. Მეექვსე ჩანაფიქრი, თქვენი ჩანაფიქრი, ნახოთ როგორ ხედავს ახლა. Როგორ ხედავს ტარო თქვენს ჩანაფიქრს ახლა და რას გეგმავს სამყარო თქვენთან მიმართებაში, აი ამ ჩანაფიქრში. თქვენი ჩანაფიქრი არის მიმართული მამაკაცის მიმართ. თქვენ თქვენს მეორე ნახევარს აღიქვამთ როგორც ჩამოუყალიბებელ შეუმდგარ კაცად, რომელიც შეცდომებს უშვებს. ეს არის ოჯახის კაცი. ნახეთ. Აი შეცდომებს უშვებს. Შეყვარებული კაცი, რომელსაც შეუყვარდა ოჯახს გარეთ, შეუყვარდა სხვა ვიღაცა, გამოჩნდა აქ მესამე პიროვნება და იქცევა როგორც პატარა ბიჭი, რომელიც აი რაღაცნაირად ახლაც შეყვარებულია, რაღაცა თინეიჯერულ ასაკში. აი თქვენი მეუღლე გავს აი რაღაც აი ამბიცს რა, აი თითქოს რაღაც თინეიჯერულ ასაკშია. Ეს კაცი ჩანს როგორც შესანიშნავი მეუღლე. Ისე რეალობაში. Და ვნახოთ, აი ასეთი ქმარი გიბრუნდებათ თქვენ. Და იგრძნობს თავს დამნაშავეთ და შეიძლება ბოდიშიც მოგიხადოთ. Აბა ვნახოთ. კი ბატონო, დასრულდება ეს ამბავი და შეიძლება ბოდიშიც, შეიძლება კი არა ბოდიშსაც მოგიხდით. Რამდენი ხანიც არ უნდა დაელოდოთ. Თქვენ ჩახართ აქ მარტო ცევდაში, კი ბატონო, ეს გასაგებია. მაგრამ თქვენ გიბრუნდებათ მეუღლე. Რამდენი ხანიც არ უნდა დაელოდოთ, ეს 1 წელი იქნება, 2 წელი, 3, 5 თუ რა. თქვენს გვერდით იქნება თქვენი მეუღლე. აი ნახეთ. ზეიმი ჩანს, სულიერი ზეიმი. თქვენ და თქვენი მეუღლე. აი ეს. თქვენ აღარ იქნებით მოწყენილი, აღარ იქნებით მარტო. Იმიტომ რომ თქვენ გელოდებათ აი ესეთი ზეიმი, სულიერი ზეიმი, ვისაც ჯვარი არ გაქვთ დაწერილი, დაიწერეთ შემოკარგებო, რომ უფრო განმტკიცდეს თქვენი ურთიერთობა. Როგორც მიწაზე, ასევე ზეცაში. აი ესეთნაირად მინდა დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი საუბარი და რაზე ვისაუბრეთ, რას გეგმავს სამყარო თქვენთან მიმართებაში. Ძალიან საინტერესო იყო. სხვადასხვა თემები განვიხილეთ, პირადი ურთიერთობა, კარიერა, ფინანსები, ოჯახი, ჯანმრთელობა, ხალხისგან ყურადღება, სოციუმი და ჩანაფიქრი, თქვენი ჩანაფიქრი. აი ასეთ შემოკარგებო. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, რომ იყავით ჩემთან ერთად და რომ მოდიხართ დღემდე ჩემთან ერთად
გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, რომელიც მოგეხერხებათ, რომელიც გიყვართ, იქიდან ვიდეოს არის საშუალებით დაგირეკავთ, გავშლით ტაროს და გავიგებთ თუ რა ხდება თქვენთან პირად საკითხებში, სამსახურში, ჯანმრთელობის მიმართულებით, თქვენ შანაფიქრში და საერთოდ როგორ ხედავთ ტარო, იგივე სამყარო. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.